ძალიან სამწუხარო არის, რომ როგორც ჩანს, ზოგიერთ პოლიტიკურ სუბიექტს გამოეწურა ყველანაირი პოლიტიკური რესურსი და ცდილობდა, რომ მეთორმეტე კლასელების ხარჯზე გააკეთონ თავისთვის პიარი და დაეწერონ ამ პოლიტიკური ფილები. ეს ნამდვილად სამარცხვინო არის და როგორც დღემდე უნდა დღეგოაჩვენა, აბსოლუტურ უმრავლესობა მეთორმეტე კლასელების აბსოლუტურ სწორად მიიღეს ჩვენი ინფორმაცია და აბსოლუტურად ადეკვატურად შეაფასეს რატიფიკაციის საკითხები და ამის კეთილდღეობისათვის, რომ ჩვენ სკოლაში განათლების ხარისხის მაღალი და ეს ჩვენ სკოლა არ არის დისკოთეკა და კლუბი, სადაც ბავშვები უნდა იყოს, არის სკოლა, სადაც ბავშვები უნდა ისწავლოს.